უნდა გავიღვიძოთ. თხოვნა კარგად მოусმინოთ და გავაანალიზოთ. ქვის ხანიდან მოყოლებული 2 მილიონი წელიწადი ჩვენ ნადირობდით. 12,000 წელიწადია, რაც ვისწავლეთ მიწასთან მუშაობა. 5,000 წელიწადია ბრინჯაომ და ლითონმა კაცობრიობის განვითარება შეცვალა. ხოლო 150 წლის წინ ჩვენ შევქმნით მანქანები. 50 წელიწადია, რაც ციფრულ სამყაროში შევედით. ყურადღება მივაქციოთ სულ უფრო და უფრო სწრაფად, როგორ იკუმშება დრო. ახლა კი ჩვენ ვდგავართ ტექნოლოგიური რევოლუციის ზღვარზე. მიახლოებით 2030 წელი ითვლება სინგულარობის წერტილად. დრო, როცა ყველაფერი იცვლება. ტექნოლოგიები ისე სწრაფად ვითარდება, რომ ყველაფერი შეიცვლება ერთდროულად. როცა ხელოვნური ინტელექტი, ბიოტექნოლოგიები და მეცნიერება ისეთ დონეს მიაღწევს, რომ ადამიანებს ექნებათ ყველა პასუხი. კაცობრიობის ყველაზე მნიშვნელოვანი ეპოქა არის ახლა. უნდა გავიღვიძოთ და გამოვფხიზნეთ. დრო იცვლება უფრო სწრაფად, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. მოგიწოდებთ დავფიქრდეთ და გავაანალიზოთ, როგორ ვითარდება მოვლენები. როგორ შეიძლება ეს გადამწყვეტად აისახოს ჩვენზე. თუ ამას ვერ დავინახავთ, ერთ დღესაც შეიძლება უბრალოდ გვიანი იყოს.